პარკები და სკვერები ყოველთვის იყო ადამიანებისთვის დასვენების, განტვირთვის და ერთმანეთის გაცნობის საშუალება. მაგრამ დღესდღეობით ეს ფუნქციაც ახალციხის ცენტრალურ პარკმა დაკარგა. რადგან როგორც ხედავთ, ახალციხის ცენტრალურ პარკში ძალიან ცხელა და შეუძლებელია აქ შუადღის საათებში დაჯდომა. ამიტომ თხოვ ახალციხის ცენტრალურ ხელისუფლებას გამოასწოროს ეს პრობლემა და დარგოს უფრო მეტი ხე, რათ ადამიანებს მოგვეცეს დასვენების და განტვირთვის საშუალება. მეორე მთავარი პრობლემა, რაც ახალციხის მოსახლეობა საფრთხეს უქმნის, მაწანწალა ძაღლებია. მაწანწალა ძაღლების საფრთხეს უქმნის ფეხით მოსიარული ადამიანებს. ხშირია ბავშვების დაკმენის შემთხვევებიც. ამიტომ თხოვ ახალციხის ცენტრალურ ხელისუფლებას ყურადღება მიაქციოს ამ საქმეს. ააშენოს თავშესაფარი ძაღლებისთვის, ან ჩაუტაროს ძაღლებს ვაქცინაცია და ერთხელ და სამუდაოდ მოგვარდეს ის პრობლემა, რომელსაც მაწანწალა ძაღლები ქვია.